Марто ვითხოვთ ოპერატორები რომ მოუმატონ და ხალხი უფრო მეტი რომ შევიდეს. ხალხი დამშვიდდება, ამდენი ოჩერედი არ იქნება, ბავშვები და მოხუცებლები შეჭიხებული არ იქნება. Разве успели за 10 дней вот эти люди могут пройти? Не могут. Пускай что-нибудь какие меры принимают. Сода მეტი ყურადღების მოქცევას მე დააბეს. Рабина, ты მეტი ოპერატორი და რომ დააჩინა და მეტი ხალხი რომ გაუშავდეს. ყველა აქ იყავ ის ხალხი. ხალხი ბუშინტი კვირის მერახვა ორი შიში სად გძინავ ხალხო და შევდივარ და სამთან დიმო აქ საერთოდ მე მივდივარ სახლში დიდი 5-6 საათზე მოვდივარ